რა იყო დიმა, შენ სახალ დიანას ვერ პოულობ? ხო, საცოლე. დიმა, გამარჯობა. გამარჯობა, რატომ ხართ მოწყენილები? არ გიხარიათ ჩემი დანახვა? მარიუსა ვხედავ. ვაუ, ევა დაბრუნდა. ევა? კოსტა, ეს ხუმრობაა? არაფერი მესმის. დიანა, ეს ისულელი არ გააკეთო, არ წახვიდე სკოლიდან. ხო, დიანა, არ შეხედო ამ თვითმარქვიას. ჩვენ დაგეხმარებით, რომ ის სკოლიდან წავიდეს. გოგოებო, როგორ დამეხმარებით? ის საშინელია, ვეღარ ვიტან. დიმა მას მისდევს, მეათეჯი მე დამცინის. აქ ვერ ვისწავლი სანამ ის ამ სკოლაში დარჩება. მისი ატანა აღარ მაქვს. დიანა, ყოველთვის შესაძლებელია გამოსავლის პოვნა. დირექტორთან მივალ და ვეტყვით, რომ ის დახატული სახით მოვიდა და მისი გარეგნობა არ არის მოსწავლის შესაბამისი და გააგდებს. გოგოებო, ყველაფერი გავიგე, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავთ. დირექტორი არაფერს არ ეუბნება, როდესაც ის საშინლად იქცევა. დიანა, არ მიგვატოვო, შენს გარეშე როგორ ვიყოთ? მეათეჯი ძალიან ამპარტავანი გახდება. ხო და თვითმარქვია თავის წესებს შემოიღებს. არა გოგოებო, გადავწყვიტე, ამ სკოლაში აღარ ვისწავლი. დიანა, იქნებ გადაწყვეტილება შეცვალო. დიანა, ძალიან გთხოვ. არა გოგოებო, აზრს არ შევიცვლი, აღარ დავიტანჯები. მორჩა, დიანა დანებდა. ხო, და სკოლიდან წავიდა. ჩვენ ერთი დიანა გვყავდა, ამის მერე ორი და ახლა კიდევ ერთია. ბედნიერები ხართ მეათეჯი? გიხაროდეთ თუ გინდათ. მე ამ სკოლიდან მივდივარ ერთხელ და სამუდამოდ, გასაგებია? დიანა, გთხოვ, არ წახვიდე, არ დაგტოვო, გთხოვ. ეს სკოლა შენ გარეშე შეიცვლება. არა გოგოებო, ხომ გითხარით უკვე ამ ადგილს ვტოვებ. კარგად. კარგად, ჯიჯი. არ გაგიშვებ. კარგი რა, ჯიჯი. დიანა, გთხოვ, არ წახვიდე. არა გოგოებო, გამიშვით.